გასაოცარია მიაცმეგონა მოდი დღეა თქვა რა ყველამ გაყიდა საწყალი პრეზიდენტი ყველამ გაყიდა მოდი დღეს საცავნა იმართლონ თავი უშროება მას პროკურატურა მას შინაგან საქმეთა სამინისტრო მას და იმ ხალხმას რომელიც თითქოს მისი უერთგულესი იყო მე ხო ძალიან მიჭირს გვარების დასახელება და არც დავასახელებ რომ ერთი საათი არ გავიდოდა ხო არ მოსულიყო ახალ ახალ ინფორმაცია რა ხდებოდა შიგ ეგრეთ წოდებულ ბუნკერში